მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ ბატონო პრემიერო, ბატონო პრეზიდენტო, მადლობა ნდობისთვის. ეს არის პასუხისმგებლობა და ეს პასუხისმგებლობა ჩემთვის ამძაფრებს უფრო ის გარემოება, რომ მე ვარ სწორედ ამ კუთხის შვილი. მე დავიბადე, გავიზარდე აჭარაში. ჩემს მეხსიერებაში ყველაზე კარგი თუ რამე მახსენდება, ალბათ სწორედ ამ წლებს უკავშირდება. და მადლობა შესაძლებლობისთვის, რომ მე ჩემი ალბათ მრავალწლიანი გამოცდილება საჯარო სამსახურში მექნება შესაძლებლობა, რომ მოვახმარო ჩემ ხალხს და ჩემს რესპუბლიკას. დიდი მადლობა. მადლობთ.